გამარჯობათ, ხალხნო, მორიგი ვიდეო. 3000 მქონდა იუსი, მაგრამ დავხარჯეთ. ნუ თუ დაგვაკლდება, რა თქმა უნდა, დავამატებ ცოტას. მოკლედ, ესეთი ამბავი გვაქვს რა, გამოვიდა ახალი გილთი და ყველა ვარიანტში უნდა დავაკლოთ რა. ეხა უყურეთ რა ხდება. ნუ პირველ რიგში, კიდევ ერთხელ გაგიმეორებთ, რომ ამ ბოლო დროს, ბოლო გილთის ვიდეო რო დავდე, ცოტა მოვიხოდეთ, ახლიდან რო გამოიწერეთ არხი და notification-ი გააქტიურეთ, მოვიხოდეთ ცოტა უკვე 800-900 1000 კაცი იყო ყოველ სტრიმზე და ეხლა ხანს დასასვენებლად რო ვიყავი, 8 დღეს საერთოდ არ გამისტრიმია რა და ისევ ჩაქიმა არხმა, კი ხედავთ, ნუ მაყურებლის რაოდენობას ეკრანზე 390 კაცი არის სტრიმზე. ხო და ისევ ისე არის რა. ასე რომ ვინც ახლა ვიდეოს ნახულობთ, უეჭველი დაალაიქეთ და რამე კომენტარი დაწერეთ ხოლმე ვიდეოზე, რომ რეკომენდაციებში ხალხს ამოუგდოს, თორე ისევ ისე არის არხი. თავიდან თუ გამოიწერთ არხს, ან ვისაც არ გაქვთ გამოწერილი, გამოიწერთ, გამახარებთ ძალიან. მოკლედ, პირველად რო ჩამოვედი და შემოვედი თამაშში, დამხვდა 10 ცალის გახსნა უფასოდ. რატომღაც არ ვიცი, საიდან მქონდა, რა მქონდა აღებული ეს 10 ცალიანი უფასოდ რო გავხსენი თუ არა, დამიგდო ეს კოინი რაც არის, რითიც ყიდულობ რა, ზმანს და ყველაფერს. და წეღან გავხსენით 2000 რაღაც იუსი მქონდა და გავხსენით და კიდევ ერთი კოინი დავაგდეთ. ორი კოინი გვაქვს. ესე ვიწყებთ რა. კიდე გვინდა 200 გახსნა რომ ავიღოთ, 200 გახსნის იუსებიც გვაქვს, რო ავიღოთ კიდე ერთი კოინი. ესე იგი, უყურეთ ახლა რა ხდება. მოკლედ, გვაქვს ეს ზმანი, მაგერ და გვაქვს ეს ზმანი, რომლის ჰელმეტიც არის ეს და ნამდვილი ჰელმეტია თან, ანუ უბრალოდ თავი არაა ეს, იმენა ჰელმეტი არის, ერთი ლეველი, ორი ლეველი და სამი ლეველი. ხო და რავი, არ ვიცი, გემოვნების ამბავია, ალბათ ვიდეოზეც ბევრი დაწერთ ძალიან რომ ის ჯობდა ან რაღაცა. ეს მინდა რა, იმენა ეს ზმანი მინდა. ძალიან მომწონს ეს ზმანი, ამ ზმანს მირჩევნია რა, რა ვიცი, ამ დაკუნთულ გოგოს პერსონაჟს ბევრად მირჩევნია. მოკლედ, ჩანთა ძალიან მაგარია, თუ დაგვიგდებს, ძალიან გამიხარდება. ჰელმეტს თუ დაგვიგდებს, ძალიან გამიხარდება, იმიტომ რომ ულამაზესია. მოკლედ, ეს იარაღი არ გვჭირდება, ეს იარაღი ნაღმად არ მინდა. თუ პროსტა დააგდო, ძალიან კაია. და აუგი, რომელიც არის ტოპი. აუგი, რომელიც არის აი ულამაზესი, რასაც ქვია, თავის kill message-ით და ყველაფრით რა. ძალიან მაგარია. აუგიც გვინდა. ჩასაფრენი ესეთი არის, დიდი არაფერი განსაკუთრებული, ჩანთა ძალიან ლამაზია და ეს ჩანთა უეჭველი გვჭირდება ამისთვის, თუ ვერ დავაგდეთ ჩანთა, ვიყიდოთ ყვავი. მოკლედ, ბევრი კი ვილაპარაკე, მაგრამ შესახველი ცოტა ხო უნდა გაგვეკეთებინო, ვისაც არ გინახავთ, რას ხსნით, როგორ ხსნით, თამაშში არ შედიხართ ხოლმე, რა გამოვიდა არ იცით. დაგათვალიერებინეთ. ჩახტომა ამასაც ძალიან მაგარი აქვს სხვათა შორის, აი ეს. ნახეთ. ძალიან მაგარია, ესეც აი ულამაზესია ეს ჩახტომაც რა. ძალიან მაგარი როჟა. მაგრამ ეს ჩანთა ტოპია. ეს ჩანთა იმენა ტოპია. შეიძლება დაჟე იმაზე ეს ჩანთა გავიკეთო თუ დაგვიგდო. მოკლედ. 60 ჯერ უკვე გახსნილი გვაქვს და იმენა ვიწყებთ რა. ხალხო, დალაიქება არ დაგავიწყდეთ, ძალიან გთხოვთ, იმიტომ რომ ძალიან ჩაქიმული აქვს არხს, ხო იცით, YouTube-ის notification-ის ამბავი, შეიძლება ამაზეც არავის არ მოგივიდეთ რა. დავიწყეთ. დავაი. საწავიდნენ სფარავდა ისინი რო არ შემოსულ. ვახ, 3x-ი, რომელიც ძვირი ღირს. აუ. ეს 3x-ი იმისი არის, ბიჭო. აუ, ეს 3x-ი, ა. მოიცადე ერთი წუთი. ეს 3x-ი ამისი დაგვიგდო ეხა, ხო? და ეს უნდა ვიყიდოთ კოინება და ხარ. აუ, ამის დედა ვატირე. გატეხა. დავაი. ბარო ოპენინგ ზამი. ბარო. ეგ სამი ბექა მარტო ამ იარაღისა. ხო და მაგრა ყველაფერი ასაწყობი ვაფშე მაგისა, იმის ცალკე უნდა იყიდო. ოპა, მატერიალი მშვენიერი გვჭირდებოდა. კარგია, მატერიალი ვაფშე არ გვაქვს, ხალხო რო იცოდეთ. დავაი. კოინს იმენა კი უეჭველი. კოინს იმენა ლაქიზე სანამ არ მივა არის. ამის დიდ დავატირე რა არის ეს. მიდი ბიჭო რამე კაი. ოპა! მოგცა. იარაღიც მოგცა ბიჭო. იარაღი, აბა რა მატერიალიც მოგცა კიდე. ხოდა, ო! ეს მაგარი სარფიანი შეხსნა იყო ძამი. ნუ დიდად ეხა მოიცა კაზან ჯერ წუთი გაჩუმდი და ეს მითხარი ეხლა შენ მეღადავები ამაუქსაც არ აგდებს შეჩემ აქ. არა, უნდა იყიდო ბექ. აქეთ, აი იქ რაცაა ამ მარჯვენა მხარეს, ყველაფერი უნდა იყიდო შენ. შიქ ხო არ გაქვს, ამასაც არ დამიგდებს? არა, ყველაფერი უნდა იყიდო. აუ, მეღადავები. ასაწყობები, ჩანთები, ვაფშე ყველაფერი უნდა იყიდო. აა, მაგიტოა ძნელი იმის დაგდება, ბიჭო, მიდი. მიდი, უნდა გაგვიმართლოს. იარაღი გინდა მეკა ეხა კიდე რომ მატერიალები ვქნა. აა. მიდი, ბიჭო. ეს რა დაგვიგდო შეჩემ, ეს რა ჩემი ხობია მაგის უკანა მხარე თუ რაღაც სტოკი. ფლეშ, არა ბიჭო, ფლეშა იდერიან რაღაც. აა, მაშინ ისაა, კომპენსატორი. მიდი, ბიჭო. გილთი გინდა რა, ძალიან ლამაზი გილთი. მიდი, ბიჭო. მიდი, ხო რა. აი დასკიპე ერთი. 78 ეხა დააგდებს შეჩემ ის აზრი. არ მოგცა მე. ჩემი კაი, ბიჭო, ეს რა არიტო. ორიდან არ. იმენა დედას გეფიცები, მე-100 ლაქიზე რო გიწევს უკვე, მაგამდე არ აგდებს, ეს რა უბედურებაა რა. მიდი ბიჭო, რაღაცა ქენი ხა. დავაი. გილთი ჩანთა არა, ვა მატერიალი კაია. მატერიალი კაია, რა აზრი აქვს შეჭო, არაფერს არ აგდებს ვაფშე. აი, ხადაო, რამდენი რამე. თავებსაც ცოტას გაძლევს. დავაი ერთი სკიპი. წადი შენი დედაცვატირე რა. ეხა უწევს გარანტირებულ. არა? შეხედე კაზანში, ამას უყურე, გეხვეწები. აი ცალად გახსენე. ჩემი ამას უყურე ბიჭო. მიდი ბიჭო, ერთი ეგრევე დააგდე. გილთი უწევს, მიდი. შენი. ესენი ავიღოთ. შენ ხა მატერიალი გაქვს 9 ცალი ბექა, აუგი და სეტი მოგივა რო რამე იქით პირდაპირ აუგი და სეტი რო იყიდო. რა 9 მატერიალი მაქვს კაზანში? 6 გაქვს და გადაცვლის 3-ს კიდე 50-ებად. 9 გაქვს რა ჯამში. აი ისა იქნებ დაგვიგდოს შეჩინო. ოპა, კაია სამი მატერიალი. კაია, სამი მატერიალი კაი. მიდი იქნებ კიდე გაისროლო. გილთი გინდა რა აქ რა უეჭველი ეს გილთიც გინდა და ისიც. მიდი ბიჭო. დააგდე გილთი შერასწორა. ნეიდი ნუ კაია. ეს რაღაც ეს ფლეთობს. მიდი ეხლა მატერიალი და გილთი. ოპა, კაია, არ იყო გარანტირებული. რამდენზე ვიყავი კაზანში, ხო არ შეგიხედავ? 40-ზე იყავი, თუ 45. მიდი ეგრევე ერთი გთხოვ რა. კაია! აუ როგორ გამისწორდა! აუ ეს ძალიან მაგარი რამეა ბიჭო. ეს ძალიან კაია. აუ ამან მაგრა გამისწორა. შენ რაც არ გაქვს ეხა არის გილთი, ჩანთა და ჩაფხუტი. აუ მერე ეს ჩაფხუტი, ეს ჩანთა და ჩაფხუტი არის საოცრება. ჩაფხუტი არის. მიდი რა. მიდი ხო. მიდი რა დაიწყე რა მოხდვა გეხვეწები. ეხა უწევს გილთი უყურა. მიდი რა. მე წაკითხულია. უნდა იგი და. რამდენი ცალი გვაქვს? აა მათი კაია. ნატეხებათაც გექნება ბექა ერთი ცალი, ანუ. რამდენზე ვარ და? აა 65. მიდი ბიჭო, ლაქამდე გაისროლე. ეხლა გინდა ერთი ლაქა. არა. ეს უეჭველია წესით. მიდი ბიჭო. მოითქი იარაღი დააგდო კიდე. ერთი დაგაკლდა ისევ? შეჩემ. საპრესორია, ლეჯენდარი საპრესორია. და რამ სიგრძე? აა 5 დაგაკლდა. 2-3. ბოლო გახსნა. 1. საშუალოდ ყარა რა, ორჯერ იარაღი მოგცა. ხალხო, ვინც ახლა ვიდეოს უყურებთ, დაალაიქეთ. უეჭველი ძალიან გთხოვთ, არხი ისევ ჩაქიმულია. ნუ სტრიმზე რო ხა რაღაც ოპენინგს ვაკეთებ და 500 კაცია, ხო ხვდებით რომ არხი იმენა ჩაქიმული მკვდარია. 8 დღე რო არ ვსტრიმავდი, იმენა გაქრა notification ისევ. თავიდან გამოიწერეთ ძალიან გთხოვთ და ზარის ღილაკი გააქტიურეთ. ეხლა მე დაუბრუნდები 8000 უცვლს დავამატებთ მე და კაზანჯა და მერე დაგელაპარაკებით. ეგ არის. ვაგრძელებთ ხალხო მსვლელობას. საბოლოო ჯამში გამოგვივიდა 40,000 იუსის ოპენინგი. 8 ცალი მატერიალი გვაქვს. უბალეში კეთ რო გილთი დაგვიგდოს ხალხო რა. დავაი. აუგი უნდა დავმახსოვოთ. მიდი გთხოვ რა. ეხლა გვინდა თან მატერიალები. კაროჩე თარცი კატა შავი კატა გასპამეთ სტრიმზე რა. მიდი. დამიჯერეთ, კარგად მაგ დაცდელე რა. აი მე რამდენი გრინე იცხრიბდე ხო? აი სამი ცალი რა არის ეს? ნუ თავი მე მგონი. გიხვეწები, ანუ სამი ცალი რა არის ბიჭო? ნუ ცოტა რა. ნატეხები კაია. რამდენი გვაქვს? 28 შეჩემა. ჩათვალე სამი მატერიალი. ორი ცალი გვაკლია და სამი მატერიალია. ნუ კიდე 28-ს დააგდებ აბა. დავაი. ეხა დააგდებს. იცი ეს უწევდა? მივედით ხო ბოლოში შეხედე. აა ეს უწევს ეხა. შეხედე ამას კაზანში. ამის მერე სკიპი მიეც და დაბნეულზე დააგდებს. მეორეც. შენ. გილთი. შენ ისეთი რამე არ ვიციც მაგრამ აი, გილთი თუ არ დავარდა მაგას რა. შენი დიდავატირე რა არის ეს. კაია, არ იყო გარანტირებული. 50-ზე იყავი ჯერ. მიდი ბიჭო, მოაყოლე ეხა. მიდი ბიჭო. ამ სამი გსაგდებს 30-ად და ერთ კრასკას გვაძლევს. სულელია ძალიან ცოტა. ხუთში უნდა ისვლებოდეს ეგეთ რაღაცა. ოპა, არ იყო ისეც გარანტირებული ორჯერ უკვე ზედიზედ არ მოგცა. 11 ცალი, დავაი. დავაი, მიდი. აირია! მატერიალი კაია? მატერიალი ნორმალია. ჩაფხუტი ჩანთა ძმარავი. ერთი სკიპი? ჩაფხუტი. მე მეთქი მეორე. კაი, ეხა ვაგდებთ. ეხა უკვე ამ 7700-ად სრული ხოდით ხალხო უნდა უბალეშიკოთ გილდს. მოიცა ერთ წუთი. რა გილდს? გილდს კი არ უნდა უბალეშიკოთ ხალხო. გილდს, ჰელმეტს და ჩანთას. და ჩანთას. ამ სამს უეჭველი და კაზანჯ ამას რო არ აგდებს ცოცხალი თავით. კიდე რო აღარ დააგდო. ვახ! მოიმე, კაია. ბიჭი. მატერიალები მიაყარა რაღაც ზედიზედ. აბა მიდი მოგვაყარე. ხრეშივით. აბა მიდი დაცალე. მიდი რა. ოპა! ვა რა. ბიჭო. მიდი ჩანთას მაგრამ. მიდი ბიჭო. ხო. მიდი გთხოვ რა. მუზარადი დაგვახურე. მიდი ბიჭო. ჩაო მაგარი ექსი. არ ქონდა ზმა. ზმა. ჩაფხუტი. კაი გილთი. მიდი ბიჭო. შე არასწორო. რამდენზე ვარ ჩეჩემ რა. 635 გახსენი და გილთი ვერ გააგო. მიდი ბიჭო. უკა 8x და მთელი თემები. გთხოვ. 8x-იც არ ქონდა. 2000-ში მიდი რა. 650 ჯერ გავხსენით ბიჭო. კაზანჯ და არც ჩანთა, არც ჰელმეტი. ჩათვალე 65 ჯერ გახსენი, ახლა 10. ნო, გილთი მინიმუმ გილთი მაინც უნდა გაგაყოლოს, ამდენ გახსნაში. იმებს კიდე იყიდი რო რამე. გილთი ბოლოში რა. მატერიალები. საღოლს მო მაგარი უნამუსო ხარ დედას გეფისები, საღოლს მო. რა ვიცი. ესეთი უნამუსობა. რომების ყიდვას მაშინ ისინი იყიდო პირდაპირ ჯობი. ყველა ვარიანტში ეს უნდა ვიყიდო ხალხო, ნუ ამის ხოდით გავხსენი, ეს უნდა ვიყიდო ვიჭველი, ეს უნდა ვიყიდო 1,000,000%-ით. ჩანთა უნდა ვიყიდოთ 1,000,000%. ფრენა ის ჯობია ბექა ბევრად, ფრენა არ იყიდო. არა, ფრენა რა. ჩანთა უნდა ვიყიდოთ ვიჭველი ხალხო. და უკი უნდა ვიყიდოთ უეჭველი. ეხლა უკვე გახდება ხალხო რა. რადგან ამდენი გვაქვს ეს ქოინები რა. ჯერ ასაწყობები იყიდე ბექა ჯობია. ასაწყობები არ მინდა, მაგიტო ვამბობ რა. 3x ხო? აგერ ამას ვიყიდი. რედოტი გინდა უეჭველი. და მორჩი. გადამტენი და ის? არა. გადამტენი ეს არის? ეგა მე მგონი ის ხო, მე ეგ მაქვს წესი. ნახება სხვა. არა, ზემოთაა მე მგონი ბექა 50-იანი. თუ ის 50-იანია. რომელი გაზანჯი? მაგის ნახე, მაგის მარცხნივ. ეგ 50-იანია. quick draw-ია ეს პროსტა გაზანჯი. ოკეი, მაშინ სულ. всё, მეტი არაფერი არ გვინდა. ეხლა უყურეთ, ავიღოთ მატერიალები კაზანჯ, რამდენი მოგდის? 8 ცალი მოგდის, 8. ეს პირიქით ბექა, ამას შენ 40 პირიქით უკან ცვლი. მეორეში გადადი ბექა, მეორეში. ერთი ცალი გვაქვს, ბიჭო. ხო და შუაში ესეც მოგდის შეჩემა და ესეც. შუაში შედი ერთ წამს. აი მან უნდა გადაცვალო. სად არის შეჩემა? აი ეგ, აი მან უნდა გადაცვალო. ეს უეჭველი უნდა გვექნა. ჩაფხუტი და ის მოგდის და ის არ მოგდის. ჩანთა არ მოგდის, ჩანთას რო რამე მერე დაითრევ რა. რას ფიქრობ, ე? ო, ჩანთა ძალიან მაგარი. ბიჭო, მე ჩაფხუტი არ მაქვს ბექა. ჩანთა და ის მაქვს. აუ, ესეც ძალიან მაგარია. ძალიან ლამაზია, მე ეგ მინდა. თან ნახე ლეველებს გადადი იმის ჩაფხუტის ლამაზია. ვიცი, შეჩემა ძალიან მაგარია. მაგრამ ისიც ძალიან მაგარია, ბიჭო. ჩანთა ბევრად მაგარია ბექა, ვიდრე ჩაფხუტი, იმიტომ რომ მაინც ჰელმეტს და რაღაცეებს იფარებ და ჰელმეტს როგორ იფარებ შეჩემა? ჰელმეტია ეს, დებილო. ხო. საერთოდ. კაი, ნუ ეს უეჭველი. ნუ ჰელმეტი წამოიღე და ჩანთას რამეს მოუხერხებ მერე რა. ჰელმეტი წამოიღე უეჭველი. ამას რო გავუკეთო ამის დავი. აუ, ჩანთა ძალიან მომწონს, ბიჭო. მიდი მას ჩანთა წამოიღე და ჰელმეტს მერე დაითრე. ჩანთა ძალიან მაგარია რა. ჩანთა უეჭველი, მე ჩანთა მაქვს და ბევრად უხდება. აუ, ჩანთა ძალიან. მაგრამ ბექა მატერიალები ყოფნის აუგისთვის, აი მაგაზე არ გიფიქრე შენ, რამდენი მატერიალი. როგორ არ მყოფნის, შეჩემა დოხუია გვაქვს. რომელი ხალხო? ჩანთა უეჭველი და თქვენ ცალკე ვიდეოში მიყურებთ, ყვირი ხართ ეს რომელიღაცაზე. სწორს გიწერენ ბექა, ჰელმეტს სხვასაც მოუხდენ ამას და ჩანთას ვერ მოუხდენ ვერაფერს ამას. არა, ჩანთასაც მოუხდენთ რო რამე. აუ, ეს ძალიან მაგარი ჩანთაა რა. უეჭველი დავეთ შენ ჩანთა რა უეჭველი ხალხო რა. ძალიან მევასება. რა ჰელმეტი ძალიან მაგარია, ბაზარი არა, მაგრამ ეს ჩანთა არის ტოპი. ძალიან მაგარია რა, რა ვქნა. ო ამაზე უგი გადამაქსა ეხა. დავაი. შემდეგ ეტაპზე გადავედით ხალხო რა. პროსტა ჯერ პატარა მატერიალები დაშალე ბექა. ეხა რო დაგიგოს ჰელმეტი ბექა. მაგიტო უხსნი შეჩემ. იქნებ სასწაული. ეხა რო ჰელმეტი და მე კაზანჯ ეხა გაგინებ. ეხა ჰელმეტი. კაზანჯ ეხა რასაც ფიქრობ გაგინებ. მიდი, გახსენ ერთი გახსენ კიდე გაქვს ჰელმეტია. ჰელმეტი, დებილო იდიოტო. ხალხო 41 მატერიალი გვაქვს. გადააზიზინა ბეგუგუმ. გაზანჯი. ხო. ორჯერ რო გარანტირებული დავაკეთოთ იმ ჰელმეტისთვის რამდენია საჭირო? ჯერ გამაქცე შენ აუგი. და მერე ვისაუბროთ? ერთი წუთი. მერე ვისაუბროთ. გელოდება ხალხი რომ ეგ აუგი გამაქცე. აუგი. აუ ძალიან ლამაზია. ხო გაქვს გაზანჯი? შენ ამის მაგ და ეს მე ლუტ კრეითამდე მაქვს მე ეს ბექ. ეს ძალიან ბიზნესია. ეს თავის უნდა დააყენო რა მაგარი დგომა აქვს შენ არ იცი რა მაგრად უკავია აუგი ხელში. ეს ძალიან რა? აა ესენი არ გვაქვს ბიჭო. კაი არა უშავს. მოლდანაიდი უნდა იყიდო ხო? ერთი ცალი გვაკლია შეჩემა ჰიტ ეფექტამდე. ერთი? ერთი მატერიალი. ერთი გაკლია. ჰიტ ეფექტი, final form-ი, ვაიმე ღმერთო რა ლამაზია. არ გავგიჟდე ბიჭო. ვაიმე ლუტ კრეითი ღმერთო ჩემო. ბეკა ის ლობიში დააყენე დგომა მაგის სეტთან, აძერს კია. ერთი წუთი. სეტი ავაწყოთ მართლა შენ სულელი ხო არ ხარ? აუ შიტ! აუ ძალიან მაგარი. მოიცა და ერთი წუთით. კიდია. უხდება ხო? ხალხო, კიდია. არ განიხილება რომ ამას ვცვლით. ხო ძალიან დონია. თქვით. რას ვცვლიე? ამას არ ვცვლით. თავის ჩანთას არ ვცვლით, მკიდია. ბევრად ჯობია, დიდას გებიცები. ამას აი ამ თავის ჩანთას ეს ბევრად ჯობია. აა ლამაზია, ბექა. ორზე რო ორი თავი გიკიდია, ერთზე ერთი და მოიცა როგორ გამოვაჩინო შენ ჩემო ვოლ. ეხა მეორე დგომა დააყენე, მეორე სეტის. მაიც ერთი. იმას ვაფშე მაგარი პანიკა აქვს. მაიცა. როგორ გამოვაჩინო კაზანჯ? სეტინგი, show firearm, show helmet. ვაიმე ბიჭო. აუ აბა კაზანჯ. ბექა აბა რო გააგრძელო ოფენინგი. შენ შიქ ხო არ გაქვს, ეი? ხუი. ორი მატერიალი გინდა მიდი. კაზანჯას ის გაუსვამოთ ხალხო. ვახ! ლაივ დონაცია ვიდეოში. კარგი. კაზანჯ თუ არ დააგდო ხუი ხარ. ვიდეოშივე გეუბნები რა. თუ აი მას პირველი სკიპი გამიხსენი. და არა, არ გეშვა. ხო, მიდი რა. კაზანჯ, მომისმინე ერთი წუთით. ისმენ. ჩვენ რო ეხა რომელიმე დავაგდოთ აქედან, რა ხდება? მატერიალებში გადაგისვლის. ხო და რამდენში? გილდს მე მგონი, არ გილდი არ. გილდ ხო გილდს მე მგონი 3-ში თუ 4-ში გიცვლის. აა, ბიჭო. ვაიმე გილდ გეხვეწები ბიჭო რამე. ხო. გეხვეწები, მიდი ბიჭო. მიდი რა ხო რა. მიდი ეხა. მატერიალი დააგდე შე არ დაგვაყაყინე ხო ვიბახები. მაგის გარანტირებული მოგცა. მიდი ხო ბიჭო რა გახდა ტო. ვა 10 ცალი ის გინდა ნატეხი ძმა. ვაიმე შენ გინაცოფალი. ხოცuლის შეჩემა იმას შენ ორი რა ისა. 1 3 4 მოი. ეგრე ბიჭო. აუ რა გასწორა. ბოლო გახსნა იყო მოჯვი გელმე. იმასაც იზავ ბექა იმის ქენი. რა? ეგ მატერიალები ეხა ნატეხებში გადაცვალე და მოლიდანეიდი იყიდე. ან მოგდის მე მგონი ისედაც ნახე. მოიც რა მოლინეიდი შეჩემა. მატერიალიც ეს დეფექცია იყვან. კი, მიდი. მატერიალი მოიც რა და ეხა გადადი იქით. კაზანჯ მოიცა საყიდე. ქვემოთ შემოდი. მესამეში. მესამე იმას გადადი. ეს მოლიდანეიდი იყიდე, ორივე მოგდის ბექა ნატეხებად. და ნეიდი და მოლიდ გაქვს. სო, kill message-იც გექნება მე. და სო, ეხა დაითრიე ის რა ქვია, მატერიალი ერთი და hit effects-იც აიყვანე. აუ, ბიჭო, სვეტში კაზანჯ. უკანა ფონი? ხო. აუ, ეს ძალიან მაგარია კაზანჯ. ჯერ hit effects-ზე აიყვანე და ამ უკანა ფონს მერე იყიდი, კაცო, რა უნდა? როგორ ვიყიდი, შეჩა, მერე ფასდაკლება 50%-ია. ეს სულა აქ ამ იმას. სანამ ეს პინი იქ. მოიცა, აუგზე ეს ხო არ გვაქვს შეჩემა. ეს აუგი არა არის, ძმა. აუგის ეს. მოიცა, აუგზე რა არ გვაქვს ეხა კაზანჯ ჩვენ. გიწერსაც არ გაქვს ბექა. ვერტიკალი არ გაქვს ქვემოთ. ხო, ვერტიკალი უეჭველი შესამჩნევი. ვერტიკალი უეჭველი, ეს არ ჩანს, ტყუილა უნდა ეგ არ ჩანს არა სისულელი. და რა არის? ცხვირი თუ გინდა, რავი, კომპენსატორი ან რამე ეგეთი. ფლეშ ჰაიდერია ეს. კომპენსატორზე ერთი ცალი გვაკლდება. სხვა რავი, არაფერია ის. კაი, ნუ ესეც ავიღოთ, ჩვეულებრივი აბა იმისთვის. აიღე, ხო. და ეს ავიღოთ კიდე. ენჯელი, ისაც ენჯელი კიდე. გერბოს, ხო. კაი. შენ ხო ერთი მატერიალი გაკლდება ბექა, რომ hit effect-ზე აიყვანო. ხო, მაგრამ შეჩემა ეხა ხო დაყარა რაღაცეებიტო. ნახე რა, არ ვიცი რა. აუ ბექა იუსებს რო ხარჯავ. სად ვარ? მატერიალებიც უნდა ეჩუქა შენთვის, აბა ნახე, იქ უნდა გაჩუქოს მატერიალები ძალიან ბევრი. მოიცა შეჩემა ეს ვინ არის? Gift pack. მოიცა გადადი ერთ წამს. აუ ერთი ცალი. გათიშე X-თ ერთ წამს. ივენთში შედი. ეს sale-ში უფრო სწორედ. Sale-ში შედი. აუ არა, ის მორჩა უკვე, იქ 60,000 იუსს რო ხარჯავს რაღაცას, მატერიალებს. ის მორჩა, ის იმასთან ერთად მორჩა. ნუ დაიყიდე, აიყიდე ერთი მატერიალი და აიყვანე hit effect-ზე რა, უეჭველი უნდა გქონდეს. აუ რა მაგრად უკავია, აუ კიჩი. აუ ძალიან პიზდეცია, ბიჭო. წიგნი როგორ ძალიან პიზდეცია, ბიჭო. ე, რატო არ უნათებთ, ბიჭო, ეს ცეცხლები რატო არ უკიდია ჩანთაზე? ეგ სეტზე ხო არაა თუ? არ ვიცი, მაგრამ მე მაინც არ მოვხსნი ამას. ვიცი. და hit effect-ებ რა გელოდება ხალხი. კაზან გლობი ხო არ ვიყიდოთ. ერთ მატერიალს ერთ რა უიევრევარდო შეჩემა? კაზანჯ გაგინებ ეხა? რო გამაქსე? აა რო გამაქსე ძმა. კაზან შენ ხო? ფოტო მოგცა აგერ. რა არის ეს? მეთქი წესიერი რაღაც მაჩუკე შენი დიდა. ეს რა არის ბიჭო? ეს ვინ არის? ჭამ გილთებს რომ მაქსავ რაღაცეებიც ხო გისრულდება მისიებივით. მატერიალი რა გთხოვ რა მივიდა. ბოლოა რა. შენ. არა, ფონი. დამიჯერე ამ ლობის სულ ექნება ბექა ეგ ფასდაკლება. ეს შეიძლება გაქრეს შეჭება და მატერიალს სულ ავიღებთ. არა წერია ხო და კონკრეტული. არა ეს. მაგარი. არა, ბიჭო, ეს ძალიან მაგარია. და ლომი არ უხდება აქაურობას. რაღაცნაირი ლომი. ლომს გავაჩემებინოთ ერთი წუთით. ლომმა რო დაგვტოვოს ერთ წუთი, რა გვაქვს დასაყენებელი აქ? რაღაცები ხო დაგვიგდო შეჩემ. აა, ის. ეს. იარაღი ხო? ეს, უნდა დავაყენოთ. ამაზე სკინი გაქვს? ეს. ვაიმე რა მაგარია, ბიჭო. ძალიან ძალიან მაგარია. აი ძმაო, ოპენინგი. მადლობა დიდი კაზანჯას. ჯიგრები ხართ ვინც იყავით სტრიმზე და ვიდეოს ვინც უყურეთ და არხი გამოიწერეთ და ზოგმა თავიდან გამოიწერეთ არხი, იმიტომ რომ ყოველდღე ვსტრიმავ და notification-ი არ მოგდით, იმენა like, share, donation. იავიდა 7. გაკოცეთ. იმედია 10,000 ლაიქზე ავალთ ამ ვიდეოზე, რა ვაფშე ყველაფერი დავაგდეთ თუ რამე შეიძლებოდა და მეტი ხო არაფერი აღარ დევს კაზანჯ მანდ. ვაუ, ყველაფერი ვიყიდეთ. არა რა, ის თუ იდება რა. აა, ერთად-ერთი რაც არ დაგვიგდია არის ჩაფრენა. აი ამის ჩაფრენა, რომელიც ძალიან მაგის ჩაფრენა არცაა ლამაზი. და ეხლა გავაყენებთ იმ მგლების ჩაფრენას. სად არის კაზანჯე? აა, ესენიც არ დაგვიყენებია, ეს უეჭველი. ეგა შენი სეტის. მოლიც მაშინ ბექა მოლიც. მოლიც ყველა ვარიანტში. ესენიც რაღაცა. სხვა არაფერი, სმოუკები ეს. ეგ არის. თუ რა ლამაზი წავედით, ხალხო. მოხლები. და ორი ლაი. ჩაკოცნეთ, აკა. ლობის გაძლიერება.